უკვეათ წელია მაჭახლის ხეობაში მცხოვრებ მორთულაძეების ოჯახს საკარმიდა მომიწის ნაკვეთს მდინარე მაჭახელა ართმევს. სტიქიას ოჯახი ყოველწლიურად საკუთარი ძალებით ებრძვის. ჟუჟუნა ნაგერვაძე ამბობს, რომ 2012 წლის ბოლოს მთავრობამ მხოლოდ მის სახლთან მისასვლელი გზა და ხიდის რეაბილიტაცია მოახდინა. მიმდებარე ტერიტორიაზე კი მდინარის კალაპოტის ნაპირ გამაგრებითი სამუშაოები ნაწილობრივ განხორციელდა. ოჯახის დიასახლისი საკარმიდა მომიწის ნაკვეთის ირგვლივ ჯებირის ჩამოსხმას მოითხოვს. ზარალი მოაქვს მდინარე მაჭახელას, მე აქვს ყოველ ადიდების მომენტში, მე აქვს საკამიდამო ნაკვეთი და გთხოვთ მთავრობას დამეხმაროთ სანაპირო ჯებირის გაკეთების. აი, რამდენი ხანია ეს პრობლემა? ეს პრობლემა თითქმის 10 წელია მეტი გვაქვს. და რატო ვერ დაგეხმარათ მთავრობა? მთავრობას უჭირდა გვიჭისო, ბიუჯეტი არაა თანხებიო, არა საშუალებაო და ახლანდელი თავრობა ალბათ გაგვითვალისწინებს და გაგვეხმარება. ახლად დანიშნული მაჭახლის თემის რწმუნებულისთვის მორთულაძეების ოჯახის პრობლემა უცნობი აღმოჩნდა. მალხაზ სალვარიძის განცხადებით იგი ამ თანამდებობაზე ერთი კვირის წინ დაინიშნა და ოჯახის პრობლემას უახლოეს მომავალში შეისწავლის. რაც შეეხება ამ თემასთან დაკავშირებით, მე ჯერ არ ვიცნობ ამ პრობლემას და გავიცნობ შესაბამისად და გავავწევთ შესაბამის დახმარებას. ანუ შევისავლეთ ამ თუ რა მდგომარეობაა და შესაბამისად ოახტეთ რეაგირებას. მაჭახლის ხეობაში ანალოგიური პრობლემის წინაშე დაახლოებით 5 ოჯახი დგას. სოფლის რწმუნებული კი მოსახლეობა საკითხის გარკვევის შემდეგ შესაძლებლობის ფარგლებში დახმარებას პირდება.